საპროტესტოთვის იმ დამთავრდა ზუგდიდში მასობრივი მანიფესტაცია. ჩვენი კორესპონდენტი დავით მანია ჩაგვერთვება და გვეტყვის როგორი არის მანიფესტანტების გეგმები და მეორე სფრევ ასევე გაგვაცნობს პირველ რეაქციას ოპოზიციონერი ლიდერების საქართველოს პრეზიდენტის დღევანდელ განცხადებაზე. დავით გისმენთ. Да, Георгий, национальной мозговой офисის წინ акციის მონაწილეები უკვე დაიშალნენ, თუმცა როგორც национальной мозговой წევრმა ანი წითლიძე მათ მოუწოდა, ისინი ახლა გადაინაცვლებენ გუბერნიის შენობასთან და როგორც მათქვეს, დარჩებიან იქ, სანამ არ გათავისუფლდება საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და ასევე შემდეგ უკვე ისინი თბილისშიც გამგზავრებიან. რა შეეხება პრეზიდენტის დღევანდელ განცხადებას, რომელიც მან ამ საღამოს გააკეთა, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ადგილზე ჯერჯერობით მხოლოდ ნიკა მელიას ჩაწერა შევძელით, რომელმაც გვითხრა, რომ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ეს განცხადება იყო მაშველი რგოლი ქართული ოცნებისთვის და რომ მას სხვა მოლოდინები არც ჰქონია სალომე ზურაბიშვილისგან და ის ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილი ახლა ცდილობს მაქსიმალურად გადაარჩინოს ქართული ოცნება და შეგვიძლია ნიკა მელიას კომენტარი მოვისმინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. მშვენიერობა ქალბატონ ზურაბიშვილისგან რაღაცნაირად შეეხიდოს ივანიშვილს, მაგრამ ნუ მას აქვს თავისი პოზიცია, მას აქვს თავისი არჩევანი. კი ბატონო, მე სულაც არ დახაჯოდე აზროსა და ენერგიას, რომ სხვა დამატებითი კომენტარები გამეკეთებია მასზე. ჩვენ გვაქვს ჩვენი მართალი გზა და ეს მართალი გზა დასრულდება გამარჯვებით ქართველი ხალხის, რომ ჯერა ამისი და რამდენად მართალია ქალბატონი ზურაბიშვილი და ამ შემთხვევაში რამდენად მართალი ვარ მე და სხვები, ამას უახლოეს მომავალი გვაჩვენებს. ქალბატონ ზურაბიშვილი საუბრობს იმას, რასაც ან თვლის საჭიროდ, ან კონექტივიდან გამომდინარე მას უწევს ამ განცხადებების კეთება, მაგრამ ეს არ არის საინტერესო ახლა. როგორც უკვე მოისმინეთ, ნიკა მელია გამოეხმაურა სალომე ზურაბიშვილის განცხადებას და თქვა, რომ მას სხვა მოლოდინები არც ჰქონდა და ახლა ყველაფერი დამოკიდებული არის ხალხზე და მიუხედავად სალომე ზურაბიშვილის განცხადებისა, ეს საპროტესტო მუხტი მაინც გაგრძელდება. როგორც გითხარით, აქციის მონაწილეები ამ დროისთვის ზუგდიდის აქციის მონაწილეები ამ დროისთვის გუბერნიის შენობასთან არიან გადასულები და სავარაუდოდ მთელ ზღამეს იქ გაათევენ და ჩვენც ახლა გადავალთ ადგილზე და მოგაწვდით უახლეს ინფორმაციას.